Slovakatis Sagareo Sakmeta Ministri oficialuri viziti Slovakatis Respublikas ecvia Bratislavaši Maja Pandžikidzem shekhodrebi gamarta premier ministri Robert Ficostan, vicepremier ministan Viroslav Lajčaktan da sva oficialur pirebtan shekhodraze ormkhrivi urtiertobebi da tanamshromlobis ganvitarebis gzebi. Aseve Vilnius summitis mosamzadebel periodtan dakavshirebuli sakitxebi ganikhiles. Maja Pandžikidze aseve sitqvit gamovida Slovakatis Atlantikur komisiashi. ვისაუბრეთ აღმოსავლეთ პარტნიორობაზე. ახლოვდება ვილნიუსის სამიტი. სლოვაკეთი მხარს უჭერს საქართველოს ევროინტეგრაციას, ასოცირების შესახებ შეთანხმების პარაფირებას და ჩვენი სურვილია, რომ მას რაც შეიძლება მალე მოეწეროს ხელი. ჩვენ ასევე ვისაუბრეთ ნატოსთან თანამშრომლობაზე. განვიხილეთ საქართველოს შიდა პოლიტიკური მდგომარეობა და საპრეზიდენტო არჩევნებისთვის მზადების პროცესი. სლოვაკეთის გამოცდილება არის ძალიან გასათვალისწინებელი ჩვენთვის, რადგანაც მათ გაი არის იგივე გზა ევროპული და ევროინტეგრაციის იგივე გზა, რომელსაც ახლა გადის საქართველო. სლოვაკეთი თანახმა, რომ ჩვენ მხარში დაგვიდგეს და დაგვეხმაროს ამ რთულ გზაზე, განსაკუთრებით ახლა, როდესაც ჩვენ ვუახლოვდებით ვილნიუსის სამიტს და გვაქვს ძალიან კონკრეტული მოლოდინი ვილნიუსის სამიტისგან.